აჯაფსანდალი ყაბაყით ღუმელში მოვამზადოთ. ვიცით ტრადიციული აჯაფსანდალი, რომელიც მზადდება ბადრიჯნით. მაგრამ თუ ერთხელ მაინც გაგისინჯავთ ყაბაყით, დარწმუნდებით, რომ ეს ვერსია განსაკუთრებულად მსუბუქი და არომატულია. ნაბიჯის აპლიკაციით 70%-მდე ფასდაკლებებით შეგიძლიათ ისარგებლოთ. პირველი გამოძახება სახლში მიტანით კი უფასოა. ამიტომ ორი ნაბიჯის აპლიკაციით გამოვიძახე ყველა საჭირო პროდუქტი საუკეთესო შეთავაზებებით და შევუდექი მზადებას. სჭირდება ყაბაყი 2 კილო, წითელი და მწვანე ბულგარული წიწაკა, ხახვი 2 ცალი, პომიდორი 2-3 ცალი. მინიმალური პროდუქტები არის სავსებით საკმარისი, რომ მივიღოთ იდეალური გემა. მწვანე ხახვი, ჩვეულებრივი ხახვი, ქინძი, ოხრახუში, რეჰანი და ნიორი. რა თქმა უნდა, მარილი გემოვნებით. შედეგი საოცრად არომატულია. ნაზი და გემრიელი კერძი მზად არის. იდეალურია როგორც ცხლად, ასევე ცივად. თქვენ როგორი რეცეპტებით ამზადებთ ხოლმე? აუცილებლად გამიზიარეთ.